ბატონო პრეზიდენტო, პატივცემულო კოლეგებო, მიუხედავად ჩემი სურვილისა, რომ დღეს ამ ტრიბუნიდან ვისაუბრო კონკრეტულ პრობლემებზე, რომელიც ამ ქვეყნის წინაშე დგას და მათი გადაწყვეტის შესაძლო გზებზე, სამწუხაროდ ქვეყანაში შექმნილი ვითარება ჩვენ ამის შესაძლებლობას დღეს არ გვაძლევს. ჩვენ ნაცვლად ხედავთ, რომ რეალურად ქართული სახელმწიფო და ახალგაზრდა დემოკრატია, რომელიც ამ ქვეყანაში შევქმნით, დგას ყოფნა არ ყოფნის საფრთხის წინაშე და მე ვფიქრობ, რომ დღეს საქართველოს პრეზიდენტს აქ ამ დარბაზში სწორედ ამ პრობლემაზე ბევრად მეტი უნდა ესაუბრა. სამწუხაროდ დღეს საქართველო ძალიან სწრაფად ემსგავსება პოსტსაბჭოთა სივრცეში კიდევ ერთ გაუგებარი პოლიტიკური სისტემის ოლიგარქიული მმართველობის რეჟიმის მქონე ქვეყანას, სადაც ქვეყნის საგარეო და საშინაო პოლიტიკას განსაზღვრავს არა ხალხი და მათ მიერ არჩეული წარმომადგენლები, არამედ ადამიანი, რომელსაც არანაირი პასუხისგებლობა საზოგადოების წინაშე არ გააჩნია და რეალურად იღებს ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, რაც შეეხება ამ ქვეყნის ფუნდამენტურ საკითხებს და მისი მომავლის და განვითარების ძირითად ვექტორებს. სწორედ ამიტომ, ბატონო პრეზიდენტო და ძვირფასო კოლეგებო, კატასტროფულად ეცემა ჩვენ საზოგადოებაში ყოველგვარი ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ, მათ შორის პარლამენტის მიმართ, აღმასრულებელი ხელისუფლების თუ სასამართლოს მიმართ. უიმედობას მიცემული და უკიდურეს გაჭირვებაში და სიდუხჭირეში მყოფი ჩვენი თანამოქალაქეები სრულიად უიმედოდ უყურებენ მომავალს. ნეპოტიზმი და კორუფცია სამწუხაროდ დაბრუნდა ჩვენს ცხოვრებაში და ცხოვრების ჩვეულ მოვლენად იქცა ის, რომ დღეს ჩვენს ქუჩებში ნადირობენ ადამიანებზე პოლიტიკური თუ პირადი ანგარიშწორების მიზნით. როგორც ჩანს, შემდეგი სამიზნე დღევანდელი ხელისუფლების, მას შემდეგ, რაც ისინი ცდილობენო ქართულ ხალხს წაართვან პირდაპირ არჩევის უფლება საკუთარი პრეზიდენტის, გახდება ადგილობრივი თვითმმართველობა. რეალურად ბიძინა ივანიშვილი და მისგან მართული პოლიტიკური პროექტი ქართული ოცნების სახით ცდილობს, რომ ქართულ ხალხს შეუქმნას უსუსურობის განცდა. შეუქმნას მათ განცდა იმისი, რომ მათ ისინი უძლური არიან სახელმწიფოს წინაშე და რომ მათ გადაწყვეტილებას არანაირი საერთო არ აქვს ამ ქვეყანაში არც პოლიტიკურ პროცესთან, არც იმ გადაწყვეტილებებთან, რომელსაც იღებს ეს პარლამენტი და არც იმ პოლიტიკასთან, რომელსაც ახორციელებს აღმასრულებელი ხელისუფლება. ბატონო პრეზიდენტო, დღეს მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნის წინაშე მდგარი პირველი რიგი სამოცანა სწორედ ეს არის: დავუბრუნოთ ქართულ ხალხს რწმენა, რომ მათი მომავალი მათ ხელშია და რომ მათ ეკუთვნით გადამწყვეტი სიტყვა ამ სიტყვის ამ ქვეყნის მომავალში. შევახსენოთ მათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ოლიგარქი, რომელიც მართავს ამ ქვეყანას და მთელი სახელმწიფო მანქანა, რომელიც მას ემორჩილება, მათ უქმნის განცდას, რომ ისინი არიან სრულიად უსუსური. რეალურად დავითსა და გოლიათს ბრძოლაშიც კი სუსტმა შეიძლება რომ გაიმარჯოს და სწორედ ძალაუფლება ამ ქვეყანაში პირველ რიგში ეკუთვნის ქართულ ხალხს და მე ვფიქრობ, რომ დღეს ამ დარბაზიდან ეს გზავნილი ქართულ ხალხს უნდა გაეგო უფრო ხმამაღლა და მკაფიოდ. ჩვენს მოქალაქეებს უსუსურობის განცდას ასევე უმწვავებს ის ვითარება, რაც არის შექმნილი ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებში. ჩემთვის ცოტათი უცნაური იყო, რომ ჩვენ მეტი არ მოვისმინეთ დღეს აქ ანექსიის პროცესზე, რომელიც მიმდინარეობს აფხაზეთსა და ოსეთში. ჩვენ ვხედავთ, რომ რეალურად რუსეთი აძლიერებს საკუთარ თავდასხმით შესაძლებლობებს ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებში, მიმდინარეობს აფხაზეთის და ოსეთის საჯარისო შენაერთების ფორმალური შეერთება რუსეთის ჯართან და ჩვენ რეალურად საქმე გვაქვს ღია ანექსიასთან. ამის შესაძლებლობას რუსეთს აძლევს ის საგარეო პოლიტიკა, რომელსაც აწარმოებს დღევანდელი ხელისუფლება, როდესაც პრაგმატული პოლიტიკის საფარ ქვეშ რეალურად ჩვენს ქვეყანაში იზრდება რუსეთის პოლიტიკური და ეკონომიკური ზეგავლენა. ბატონო პრეზიდენტო, თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპაში და მინდა შეგახსენოთ, იმისთვის, რომ ჩვენ შევქმნათ ამ ქვეყანაში ევროპული სახელმწიფო, ამისთვის პირველ რიგში ამ ქვეყანას ესაჭიროება გამართული დემოკრატიული ინსტიტუტები. დღეს მე ვფიქრობ, რომ თქვენ კონსტიტუციით თქვენთვის მინიჭებული უფლება უნდა გამოიყენოთ სწორედ იმისათვის, რომ შეძლოთ ამ ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების დაცვა, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ თავად ძალიან კარგად უნდა გესმოდეთ, რომ ოლიგარქიული პოლიტიკური რეჟიმის პირობებში ამ ქვეყანას არც განვითარების შანსი აქვს, არც ევროპაში ინტეგრაციის და არც გრძელვადიანი უსაფრთხოების და დაცულობის შექმნის. მადლობთ.
Ხმალობთ ქალბატონო სალომეს, შემდეგი გამოსვლელი, იგივე ფრაქციიდან, ბატონი ნიკა მელია, რეგლამენტი 5 წუთი.